მოვრი იყო გუშინ ქობულეთის რაიონულ საავადმყოფოში მოვლოდნილად დღის მეორე ნახევარში სადაც ვო კომპანია ალდაგი ბიციაის წარმომადგენლებმა ჩემი ოჯახის კლინიკაში გადასატანად დაწესებულებიდან სხვადასხვა დასახელების სამედიცინო აპარატურის გადატანა დაიწყეს რასაც მედპერსონალის მხრიდან პროტესტი მოჰყვა ჩვენ შევქმნით სააქციო საზოგადოება და ინვენტარი მთლიანად შევიძინეთ რის გამოც მათ დათმობას არ ვაპირებთ აცხადებდნენ ექიმები როგორ გავხედავთ ჩვენი ნაყიდი ქონება ჩემი ნაყიდი ქონება ეს მათ ერთი ლურსმანი არ მიუჭადებიათ არაფერზე როგორ გაქვთ ხედავთ რა დღეში ვართ ჩვენი ნაყიდი როგორ შეიძლება ეს ამათი ნაყიდი არ არის ხალხო ეს ჩვენი ნაყიდი მაცივარია ერთი ლურსმანი არ არის სად მიაქვთ რომ მიაქვთ ვისთან მიაქვთ რომ მიაქვთ ექიმების პროტესტი ალდაგი ბისიაის მიერ შეთავაზებულმა ხელშეკრულების პირობებმაც გამოიწვია. ახალი პირობების მიხედვით, როგორც პერსონალი ამბობს, მედდე და ექიმი რანგით გათანაბრებულია და თვიური ანაზღაურება მხოლოდ 50 ლარს შეადგენს. ექიმები ფაქტს დისკვალიფიკაციად მიიჩნევენ. ასეთი სახით არ უნდა გადადიოდეს ექიმი და 50 ლარზე ხელს არ უნდა აწერდეს ექიმი. მთელი ცხოვრება ნამუშევარი და ავადმყოფზე და სხვა რაღაცაზე და სხვა პრობლემებზე არ მაქვს კიდე საუბარი, რაზეც შეიძლება პაციენტებს კითხოთ და სხვა ვიღაცებს. რა თქმა უნდა, თქვენ 50 ლარი. ჩვენ სხვა პირობა არ გვაქვს. სირცხვილი ჯანდაცვას, ეს ექიმის დისკვალიფიკაცია რომ ესე იგი 50 ლარს მოგცემ და თვეში მოდი თუ გინდა 8 ჯერ თუ გინდა საერთოდ ნუ მოხვალ. აი ეს შემოთავაზება და აი ეს არ შემოკარგებო ხელშეკრულება. სადაც წერია 50 ლარად ექიმი რომელიც მოხვალ თვეში 8 ჯერ გინდა მოხვალ გინდა არა ჩვენ მათხოვრები ვართ პერსონალი ფაქტს მოახლოებულ საყოველთაო დაზღვას უკავშირებენ მათივე თქმით ჩემი ოჯახის კლინიკა საფრთხებს ალტერნატიული საავადმყოფოს არსებობაში ხედავს მათი შენობა შეიძლება ვიზუალურად გადასარევია იქ ვინ მივა მაგასაც ნახავთ და იცით რაშია საქმე პირველი მარტიდა რომ ხელშეკრულები და სადაზღვევო ისინი ამოქმედება ეს უნდათ მათ ჩაიგდონ ხელში შექმნილი აურზაურის გამო პრობლემები შეექმნათ სტაციონარში მყოფ პაციენტებსაც ისინი იძულებულნი გახდნენ შენობა დაეტოვებინათ მოულოდნელი ცვლილებით უკმაყოფილონი არიან რიგითი ქობულეთელებიც ყველაფერი ძალიან ძვირადღირებულია და ამიტომ ჩვენ გვინდა ქობულეთის მოსახლეობა ვითხოვთ ქობულეთის ამ ჩვენმა ექიმებმა საუკეთესო ექიმებმა გახსნათ ძალკე კლინიკას რომ სადაც ყველა ქობულეთელი ივლის და არა ეს ალდაგის გაძვირებულ და ასე ძვირადღირებულ მომსახურებას ქობულეთის მოსახლეობა ნამდვილად ზალი ექიმი არის ჩემი შვილიშვილის ექიმი მაგალითად და ვიცი რომ ძალიან ჭკვიანი და ერთ-ერთი არ ვიცი სად უნდა წავიდეს ზალი ექიმი რომ მე იქ არ წავიყვანო ჩემი შვილიშვილი და არ მივიღო მისგან რჩევა მოგვიანებით ადგილზე აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე მივიდა ალდაგი ბისიაის დირექტორსა და პერსონალთან ხანგრძლივი საუბრის შემდეგ გაირკვა რომ სადაზღვევო კომპანიამ აჭარის ფინანსთა სამინისტროსგან სწორედ ინვენტარი შეიძინა თუმცა გადაწყდა რომ კლინიკა მხოლოდ მათთვის გამოსადეგ ნივთებს გაიტანს გარდა შენობისა ყველა მოძრავი ქონება არის ალდაგი ბისიაის. ანუ მათ იურიდიული უფლება აქვს რომ აიღონ. რა თქმა უნდა ამას მოყვა წინააღმდეგობა იმ თანამშრომლების მხრიდან, ვინც აპირებენ რომ აქ გააგრძელონ სამედიცინო საქმიანობა. ჩვენ ჩამოვედით იმისთვის რომ მიგვეღწია გარკვეულ შეთანხმებას და შედეგი სახეზია რომ ალდაგი ბისიაის წარმომადგენლობამ უფრო რომ დავაკონკრეტო ალდაგი ბისიაის იმედიელის ხელმძღვანელმა განაცხადა რომ დაახლოებით 80-დან 90%-მდე რაც არის აქ ინვენტარი ტოვებთ. საავადმყოფოში სააქციო საზოგადოება ორი კვირის წინ შეიქმნა და სამედიცინო საქმიანობის გასაგრძელებლად იურიდიული პროცედურები კვლავ გასავლელი აქვს.